უფალო, ვინ დაისადგურებს შენ კარავში? ვინ დამკვიდრდება შენს წმინდა მთაზე? ვინც უმციკლოდ დადის სიმართლის მოქმედია და ჭეშმარიტებას ლაპარაკობს თავის გულში. ვინც არავის გასჭორავს თავისი ენით, ცუდს არ გაუკეთებს მოყვასს და აუქს არ იტყვის ახლობელზე. ვის თვალშიც დამცირებულია საზიზღარი, ხოლო ღვთის მოშიშებს პატივს სცემს. ვინც დაიფიცებს თავის საზიანოდ და არ შეცვლის. ვინც ფულს ვახშით არ გასცემს და ქრთამს უდანაშაულოზე არ აიღებს. ამის მოქმედი არასოდეს წაფორხილდება. და თქვა: შეგიყვარებ უფალო სიმტკიცევ ჩემო, უფალო კლდევ და სიმაგრევ ჩემო, და მხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდე ხარ თავშესაფარი, ფარო ჩემო და დამხმარეო საყრდენო ჩემო, ქებულია ვიძახი უფალი და მტრებისაგან გადამარჩენს. გარშემო მერტყა სიკვდილის სხვია და შემაძრწუნეს ნაკადებმა უღმართებმა. შუა მოვექე ძბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირვებაში ვუხმობდი უფალს და ღმერთსა ჩემსა მოვუწოდებდი, ისმინა ხმა ჩემი თავისი სამხილიდან და მისწვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეძრწუნდა და შეირყა დედამიწა, შეკრდნენ მთათა ფუძენი, შეძრწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი. აღმოხდა კვამლი მისი რისხვისა. ცეცხლი მომსვრელი მისი ბაგეთაგან, ნაკვერჩხლები აღმოენთნენ მისგან და ხარა ცანი და გარდა მოვიდა და მის ფერხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედრდა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით. წყვდიადი თავის საფარად აქცია, გარემო მისი საბურველად, მძიმე ღრუბლები სიბნელე წყლისა მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ, ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერჩხლები. და დაიგრგვინა უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერჩხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა ელვანი მრავალნი და განაბნია. და გამოჩნდნენ წყარონი წყალთა და გაშიშვლდნენ ფუძენი სამყაროსი შენს მრისხანე დაძახილზე უფალო, შენი პირის ქარის ქროლვაზე. გამომიწოდა სიმაღლიდან, ამომიყვანა, მრავალ წყალთაგან გამომიხსნა, დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემთა, ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ. აღდგენენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირვების ჟამს და უფალი იყო ჩემი საყრდენი. გამომიყვანა გაშლილ სივრცეზე მიშველა, რადგან ვუყვარ ვარ მე. მიზღო უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოა. ვინაიდან მივყვებოდი უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე, ვინაიდან ჩემს თვალწინაა ყველა მისი მცნება და მისი კანონებიდან არ გადამიხვევია. უცოდველი ვიყავი მის წინაშე და თავს ვიცავდი შეცოდებისაგან. და მომიზღო უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე მის თვალთა წინაშე. გულმოწყალეს წყალობით ექცევი, გულმართალს გულმართლად, ჭეშმარიტს ჭეშმარიტად ექცევი, უკუღმართს უკუღმართად. რადგან საწყალ ხალხს იხსნი და მედიდურ თვალებს ამდაბლებ. ამიტომ ანთებს ჩემს ლამპარს უფალი, ჩემი ღმერთი სინათლედ მიქცევს სიბნელეს. შენით ვამარცხებ ლაშქარს და ჩემი ღმერთის შეწევნით გადავევლები გალავანს. უმციკლოა გზა ღმერთისა, ხალასია სიტყვა უფლისა, ფარია იგი ყველასთვის, ვინც მას მიენდობა, რადგან ვინ არის ღმერთი გარდა უფლისა? ან და ვინ არის ბურჯი გარდა ჩვენი ღმერთისა? ღმერთი მიმატებს ძალას და სწორ გზას მაძლევს. ჩემს ფეხებს ირმისას ამსგავსებს და ჩემს სიმაღლეებზე მაყენებს. ომს ასწავლის ჩემს ხელებს და რვალის მშვილდს ადრეკინებს ჩემს მკლავებს. მომეცი ფარი შენი ხსნისა და შემეწიე შენი მარჯვენით, განმადიდე შენი წყალობით. გამიფართოვე ნაბიჯი ჩემს ქვეშ და ჩემი კანჭები აღარ წაბორძიკებულან. დავედევნები ჩემს მტრებს და წამოვეწევი და არ დავბრუნდები, ვიდრე არ მოვსპობ. დავამარცხებ და წამოდგომას ვეღარ შეძლებენ, ჩემსთა ფეხთა ქვეშ განირთხმებიან. და შენ შთამბერე ძალა საომრად, მოდრიკე ჩემზე აღმდგარი ჩემს ფეხქვეშ. ჩემს მტრებს ზურგი შენ აბრუნებინე ჩემგან და მე ამოვწყვეთ ჩემს მოძულეებს. იღაღადებენ და მშველელი არ ეყოლებათ უფლის მიმართ და არ უპასუხებს. გავაცამტვერებ როგორც ქარი მტვერს, გავთელავ როგორც ტალახს ქუჩაში. მიხსენი ხალხის დავისაგან და მაყენე ერთა უფროსად, ხალხი, რომელსაც არ ვიცნობდი მემსახუროს. ყურის მოკვრითაც მორჩილნი გახდებიან ჩემს წინაშე, უცხო ტომები პირფევრულად მომეპყრობიან, უცხო ტომები გაილევიან და ათრთოლდებიან თავიანთ სიმაგრეებში. უკვდავია უფალი და დიდებულია სიმაგრე ჩემი და ამაღლდება ღმერთი, ჩემი მშველელი. ღმერთი, რომელიც შურს იძიებს ჩემთვის და მიმორჩილებს ერებს. ჩემო მხსნელო მტრებისაგან შენ ამამაღლე მათზე, ვინც აღმდგარია ჩემს წინააღმდეგ. და უკეთური კაცისაგან მიხსენი, ამისთვის გადიდებ ერებში უფალო და შენ სახელს ვუგალობებ, ამრავლებ შველას მეფისათვის და წყალობას თავისი ცხებულისათვის, დავითისა და მისი მოდგმისათვის, უკუნითი უკუნისამდე. ღმერთია ჩვენი მფარველი ძალა, შემწე გაჭირვებაში, საძებარი ფრიად. ამიტომ არ შეგვეშინდება თუნდაც პირი იცვალოს ქვეყნიერებამ და მთები დაიძრნენ ზღვათა გულისაკენ. იხმაურებენ, იბობოქრებენ წყალნი მათნი, მთები შეირყევიან მათი მედიდურობით. მდინარემ მისი ნაკადები გაახარებენ ღმერთის ქალაქს, წმინდა სადგომს ზენაარისას. ღმერთი მის შუაგულშია, არ წაბორძიკდება, ღმერთი შეეწევა მას გარიჟრაჟზე. ახმაურდნენ ხალხები, შეიძრნენ სამეფონი, გამოსცა ხმა, გაქრა ქვეყანა. ძალთა უფალი ჩვენთან არის, ჩვენი ბურჯია ღმერთი იაკობისა. მოდით იხილეთ საქმენი უფლისანი, როგორ გააპარტახა დედამიწა. შეწყვეტს ომებს დედამიწის კიდით კიდემდე, მშვილდს შემუსრავს და შუბს დაამსხვრევს, ეტლებს დაბუგავს ცეცხლით. შეჩერდით და გაიგეთ, რომ მე ვარ ღმერთი, ამაღლებული ხალხებს შორის, ამაღლებული ქვეყნიერებაზე. ძალთა უფალი ჩვენთან არის, ჩვენი ბურჯია ღმერთი იაკობისა. აღდგეს ღმერთი, განიბნენ მისი მტრები და მისი მოძულენი უკვიქცნენ მისგან. როგორც კვამლი გაიფანტება, ისე გაფანტე, როგორც ცვილი დადნება ცეცხლზე, ისე დაიღუპებიან ბოროტნი ღმერთის პირისგან. ხოლო წმინდები გაიხარებენ და მოილხენენ ღმერთის წინაშე და სიხარულით იზეიმებენ. აქეთ ღმერთი, იგალობეთ მისი სახელი, განადიდეთ ის, ვინც ცას სერავს. უფალია მისი სახელი და იხილეთ მის წინაშე. მამა ობოლთა და მსაჯული ქვრივთა, ღმერთი მის წმინდა სადგომში. ღმერთს შეჰყავს მარტოხელები სახლში, გამოჰყავს ტყვეები შესაფერის დროს, ხოლო ურჩნი ხრიოკზე რჩებიან. ღმერთო, როცა შენი ხალხის წინაშე გამოხვედი, როცა ფეხი დადგი უდაბნოში, დედამიწა შეირყა, ცანიც კი წვეთავდნენ ღმერთის პირისაგან, ეს სინაიც ღმერთის პირისაგან ისრაელის ღმერთისა. ბარაქიანი წვიმა აწვიმე ღმერთო შენ სამკვიდროს და თუ დაუძლურდება შენ გაამაგრებ. შენი ხალხი დასახლდა იქ. შენი სიკეთით განუმზადე ღარიბს ღმერთო. მფალი იძლევა სიტყვას მახარობელთა დიდი გუნდისა. ჯარების მეფენი გარბიან, ხოლო სახლში მყოფი ნადავლს გაიყოფს. თუნდაც ცხვრის ბაკებში იწვეთ, მტრედის ფრთებს ვერცხლით დაფარულს გავხართ და მის ნაქრთენს მოოგროვილს გავხართ. როცა ყოვლისშემძლე გაფანტავს მეფეებს იქ, ცალმონის თოვლით გაათეთრებს მას. მთა ღმერთისა, მთა ბაშანისა, მთა გრეხილი, მთა ბაშანისა. რატომ შეგყურებთ შურით მთა გრეხილებო მთას, რომელიც ისურვა ღმერთმა თავის სამოსახლოდ და უფალი დაიმკვიდრებს სამუდამოდ. ღმერთის ეტლები უთვალავია ათასეულები, მათ შორის არის უფალი სინაიზე წმინდაში. შენ ახვედი მაღლა, დააბრუნე ტყვე, წამოიღე ძღვენი ადამიანისათვის და ურჩებთანაც დაისადგურა უფალმა ღმერთმა. კურთხეულარს უფალი დღითი დღე ზრუნავს ჩვენზე, ღმერთია ჩვენი მშველელი. ღმერთი არის ჩვენთვის ღმერთი მშველელი და უფალი ღმერთის ხელში არის სიკვდილის გასაღები, მაგრამ ღმერთი თავს გაუჭეჭყავს თავის მტრებს, ბანჯგვლიან კეფას დანაშაულის გზით მოსიარულეს, თქვა უფალმა: ბაშანიდან დავაბრუნებ ზღვის სიღრმეებიდან, რათა ჩადგა შენი ფეხი მტრების სახლში, როგორც შენი ძაღლები ჰყოფდნენ შიგ თავიანთ ენას. ნახე შენი სვლა ღმერთო, სვლა ჩემი ღმერთისა, ჩემი მეფისა წმინდაში. წინ წარდგნენ მგალობლები, უკან მემუსიკენი, შუაში მედაირე ქალწულები. კრებულთა შორის ადიდეთ ღმერთი უფალო, წყაროდან ისრაელისა. იქ ბენიამინი უმრწმესი წინ წახტა. იუდას თავადებმა ქვები დაუშინეს, ზებულონის თავადებმა, ნაფთალის თავადებმა. შენ ღმერთმა მიგაკუთვნა შენ ძალა, ღმერთო განამტკიცე ის, რაც მოიმოქმედე ჩვენთვის, შენი ტაძრის გამო, რომელიც იერუსალიმშია. საჩუქრებს მოგიტანენ მეფეები, შერისხე მხეცი ლერწმიანისა, ხარების ჯოგი ხალხის ხბოებს შორის, რომლებიც ტრაბახობენ ოქროს ზოდებით. მოვლენ დიდებულნი ეგვიპტიდან, ქუში გაუწოდებს ხელს. ქვეყნიერების სამეფონო, უმღერეთ ჩვენს ღმერთს უგალობედ უფალს, ამაღლებული ძველთუძველეს ცათა ცაში. აგერ ის გამოსცემს თავისი ხმით ძლიერების ხმას. მიეცით სიძლიერე ღმერთს, მისი სიდიადე ისრაელზეა და მისი სიძლიერე ღრუბლებში. საშიში ხარ ღმერთო შენს ტაძარში, ღმერთი ისრაელისა. ის აძლევს ძალასა და სიმაგრეს ხალხს. კურთხეულარს ღმერთი. მიპასუხე, ოდეს მოგიხმობ ჩემი სიმართლის ღმერთო. შევიწროვების ჟამს შენ მაძლევდი გასაქანს. შემიწყალე და ისმინე ჩემი ლოცვა. შვილნო კაცისა, როდემდე იქნება ღირსება ჩემი დამცირებული, როდემდე გეყვარებათ ამაოება და ეძიებდით სიყალბეს. უწყოდეთ, რომ ამოირჩია ღმერთმა წმინდა, უფალი ისმენს, ოდეს ვუხმობ მას. ზრწოდეთ და ნუ შესცოდავთ, გულში იზრახეთ, თქვენს საწოლებში და იყუჩეთ. შესწირეთ შესაწირავები სიმართლისა და უფალს მიენდეთ. მრავალნი ამბობენ, ვინ გვიჩვენებს სიკეთეს? გადმოგვაფინე შუქი შენი სახისა უფალო, შენ მიეცი სიხარული ჩემს გულს უფრო მეტი, ვიდრე მათია პურის და მაჭრის სიუხვისას. მშვიდად დავწვები და დავიძინებ, რადგან შენ, უფალო, მხოლოდ შენ მამყოფებ უშიშრად. უფალო ღმერთო ჩემო, შენზე ვარ მინდობილი. მიხსენი ყველა მდევნელისაგან და გადამარჩინე, რათა არ დაგლიჯოს ვითარცა ლომმა სული ჩემი, დალეწოს და არ იყოს მხსნელი. უფალო ღმერთო ჩემო, თუ რამ გავაკეთე, თუ უსამართლობა გამოვიდა ჩემი ხელიდან, თუ ჩემთვის მშვიდობის მსურველს ბოროტებით გადავუხადე და გავაგდე, თუნდაც ჩემი მტერი ხელცარიელი, დაედევნოს მტერმა სული ჩემი და წამოეწიოს, დაე დედამიწაზე და ანარცხოს სიცოცხლე ჩემი და მტვრად აქციოს ღირსება ჩემი. აღზრდე უფალო შენი რისხვით, ამაღლდი გულის წყრომით ჩემს მტრებზე, გამოიღვიძე ჩემთვის სამართალზე, რომელიც შენ დადე მცნებად. გარშემო გეხვევა გუნდი ხალხთა, მის ზემოთ ამაღლდები მწვერვალზე, უფალი განსჯის ერებს. განმიკითხე უფალო ჩემი სიმართლით და უბიწოებით, რომელიც ჩემშია. შეწყდეს ბოროტება ბიწიერთა, ხოლო მართალი გაამართლე, რადგან შენა ხარ გულისა და ზრახვების შემოწმებელი, ღმერთო მართალო. ჩემი ფარი უპყრია ღმერთს გულმართალთა მხსნელს. ღმერთი მართალი მსაჯულია და ღმერთი რისხვის მფრქვეველი ყოველდღე. მახვილს გალესავს თუ არ მორჯულდა, მშვილდს მოზიდავს და დაუმიზნებს. მომაკვდინებელი იარაღი გაამზადა მისთვის, ისრებს წარმართავს მდევნელთა მიმართ. აჰა, ჩაესახა სიმრუდე, დაორსულდა უკუღმართობით და შობს სიცრუეს. ორმოთხარა და ღრმა დამოკვეთა, სხვისთვის გაამზადა ორმო და თვითონ ჩავარდა. მისი ავგულობა მის თავზე დატრიალდება და მისი ბოროტება მის თხემზე დაეცემა. ვადიდებ უფალს მისი სიმართლით და ვუგალობებ უზენაესი უფლის სახელს. ნუ შეეხარბები ბოროტმოქმედებს, ნუ გშურს მათი, ვინც უკანონობას ჩადის. რადგან ბალახივით მალე გახმებიან და მწვანილივით დაჭკნებიან. მიენდე უფალს და ჰქმენ კეთილი. დაემკვიდრე ქვეყანაზე და მწყემსე სიმართლე. ისიამოვნე უფლის მიერ და ის აგისრულებს გულის წადილს. მიაქციე ღმერთზე შენი გზასავალი, მიენდე მას და ის აღასრულებს. და გამოიტანს ნათელივით სიმართლეს შენსას და შენს სამართალს შუადღესავით. დაემორჩილე უფალს და დაელოდე მას. ნუ შეგშურდება თავის გზაზე წარმატებულის კაცისა, რომელიც ბოროტს იზრახავს. მოეშვი მრისხანებას და მიატოვე გულის წყრომა. ნუ გამძვინვარდები, ვინც ლო არ გაბოროტდე, რადგან ბოროტმოქმედნი ამოწყდებიან და უფალზე მინდობილნი დაიმკვიდრებენ ქვეყნიერებას. კიდევ ცოტაც და აღარ იქნება ბოროტი. დაუკვირდები მის ადგილს და აღარ იქნება იგი. ხოლო თავმდაბალნი დაიმკვიდრებენ ქვეყნიერებას და დაამდებიან დიდი მშვიდობით. ცუდი განზრახვა აქვს ბოროტს მართლის მიმართ და კბილებს აღრჭენს მის წინააღმდეგ. უფალი დასცინებს მას, ვინაიდან ხედავს, რომ მოდის მისი დღე. მახვილი იშიშვლეს ბოროტებმა და მოზიდეს თავიანთი მშვილდი, რათა ძირს დასცენ ღარიბი და ღატაკი, მოსპონ გზიანები. მათი მახვილი მათსავე გულს განეწონება და მათი მშვილდი შეიმუსრება. მართლის მცირედი სჯობია ცოდვილთა დიდ სიმდიდრეს. რადგან მკლავები ცოდვილთა დაიმსხვრევიან, ხოლო მართალთა დასაყრდენი უფალია.. იცის უფალმა დღენი უცოდველთა, მათ მემკვიდრეობა უკუნისამდე იქნება. არ შერცხვებიან სიავის ჟამს და შიმშილის დღეებში დაპურდებიან. რადგან ბოროტნი დაიღუპებიან და მტვერნი უფლისავით ნასუქი ცხვარნი გაქრებიან, კვამლში გაქრებიან. ბოროტი ისესხებს და არ გადაიხდის, მართალი კი შეიბრალებს და მისცემს, რადგან მის მიერ ნაკურთხნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას, მის მიერ დაწყევლილნი კი არ ამოწყდებიან. უფლის მიერ წარიმართება ნაბიჯნი კაცისა და მის გზას შეიყვარებს. კიდეც რომ წაბორძიკდეს, არ დაეცემა, რადგან ღმერთია დასაყრდენი მისი ხელისა. ყმაწვილი ვიყავი, კიდეც მოვხუცდი და არ მინახავს მართალი კაცი მიტოვებული და მისი მოდგმა პურზე ხელგაწვდილი. ყოველდღე მოწყალებას გაიღებს და გაასესხებს და მისი შთამომავალი კურთხეულია. ერიდე ბოროტს და ჰქმენი სიკეთე და იარსებებს სამარად-ჟამოდ. რადგან უფალი სიმართლის მოყვარულია და არ მიატოვებს თავის წმინდებს, სამარადისო დაცულნი იქნებიან, ბოროტთა ნაშიერი კი ამოწყდება, მართალნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას და იარსებებენ მასზე უკუნისამდე. წმინდის ბაგენი სიბრძნეს წარმოთქვამენ და მისი ენა სიმართლეს ილაპარაკებს. რჯული მისი ღმერთისა მის გულშია, არ დაუსხლტება ნაბიჯები. ბოროტი უთვალთვალებს წმიდას და მის მოკლას აპირებს. უფალი არ მიატოვებს მის ხელში და არ გაამტყუნებს მისი განკითხვის ჟამს. მიენდე უფალს და დაიცავი მისი გზა და ის აგამაღლებს, რომ დაიმკვიდრო ქვეყანა და დაინახავ უკეთურთა განადგურებას. მინახავს ბოროტი მძვინვარე ხესავით ფესვგადგმული, მაგრამ გადაიარა და აჰა, აღარ არის, დავეძებ მას და ვერ ვპოულობ. დაიცავი უმანკოება და ნახე სისწორე, რადგან მომავალი ეკუთვნის მშვიდობიან კაცს. ხოლო ბრალეულნი ერთიანად მოისპობიან, ბოროტთა მომავალი გადაშენდება. ხოლო წმინდათა შველა უფლისაგან არის, ის არის მათი მფარველი გაჭირვების ჟამს. და დაეხმარა მათ უფალი და დაიხსნის ბოროტთაგან და უშველის, რადგან მასზე არიან მინდობილნი. რა სტრაბახო ბოროტები ძლიერო, ღმერთის წყალობა საყოველთაოა. იზრახავს შენი ენა, როგორც გალესილი სამართლებელი მქმნელია სიყალბისა. გიყვარს ბოროტება სიკეთეზე მეტად, გიყვარს ყოველგვარი ცილის წამება ენა მზაკვარი. ამიტომ მოგთხრის ღმერთი სამუდამოდ, გაგანადგურებს, გაგაძევებს კარვიდან და შენს ფესვებს ამოძირკვავს ცოცხალთა ქვეყნიდან. ნახავენ მართალნი და შეშინდებიან და გაიცინებენ მასზე. აგერ კაცი, რომელმაც ღმერთი არ მიიჩნია თავის სიმაგრედ, არამედ თავისი დიდი სიმდიდრის იმედი ჰქონდა, თავის ბოროტებაში გამაგრდა. ხოლო მე, ვითარცა ამწვანებული ზეთისხილის ხე ღმერთის სახლში, ღმერთის წყალობაზე ვარ მინდობილი უკუნითი უკუნისამდე. ვადიდებ მუდამ შენი ნამოქმედარისათვის და მივენდობი შენს სახელს, რადგან კარგია შენს წმინდათა წინაშე..